Ჩვენი საინვესტიციო პროგრამები შეთანხმებული უნდა იყოს მარეგულირებელთან. ახლა სემექსში შეტანილი გვაქვს განაცხადი საინვესტიციო მოცულობების შესახებ, რომელიც მათ მიერ უნდა დამტკიცეს და ჩვენი ქსელის განვითარების ნებართვა მოგვცე. ტარიფებთან დაკავშირებით არანაირი მოლაპარაკებები არ მიმდინარეობს. განაწილების ტარიფი სპეციალური მეთოდოლოგიით დგება და განაცხადი სემექსის მიერ განიხილება. სავარაუდოდ 1 ივლისს მოხდება განაწილების ტარიფის დადგენა. როგორც მე ვიცი, სემექსის გეგმების მიხედვით მოსახლეობისთვის სამომხმარებლო ტარიფის გაზრდა არ იგეგმება. სოკარის მიერ სემექსში წარდგენილი საინვესტიციო გეგმის შესახებ დამატებითი ინფორმაცია ცოტახნის წინ ჩვენ მივიღეთ თავად სემექსის თავმჯდომარისგან. დავით ნარმანი აღნიშნავს, რომ ეს საინვესტიციო მოცულობა დაახლოებით 45 მილიონ ლარს შეადგენს და ის განაწილდება 2 წელიწად ნახევარზე. სემექსის თავმჯდომარე განმარტავს, რომ სოკარის ეს საინვესტიციო გეგმა ასახავს არ პოვებს სამომხმარებლო ტარიფზე, რომელიც უკვე ივლისის შემდგომ პერიოდში შევაძალაში რეგიონებისთვის. ჩვენ ინვესტიციებთან დაკავშირებულ მასალაზე ჰქონდა ჯერ კიდევ წინა განაცხადების პირობებში გასულ მსჯელობა, გარკვეული საკითხები და საინვესტიციო ნაწილი ჩვენი მხრიდან ასე ვთქვათ დაიწურა და შესაბამისად ეს ნაწილი გავლილი გვაქვს. სული ასახვა მათ მიერ წარმოდგენილი ინვესტიციებისა არ მოხდება. ჩვენ გარკვეული პრიორიტეტიზაცია მივანიჭებს და შესაბამისად ამის მიხედვით მოხდება ინვესტიციების ასახვა. ტარიფის ზრდას რეგიონებში არ ველოდებით. გარკვეულ ასე ვთქვათ საკითხებზე ვიცი თქვენ, რომ როგორც სხვა კომპანიების შემთხვევაში იყო, სახელმწიფო იღებს თავისთავზე გარკვეულ რისკებს. კიდევ ერთი თემა, რაც ჩვენ უკვე სოკარ ჯორჯია გაზის დირექტორთან განვიხილეთ, ეს გასაცავის პროექტია. ჩვენი ინფორმაციით გასაცავის მშენებელი კომპანია შესაძლოა მომავალ კვირას გამოვლინდეს და ისიც ცნობილია, რომ გასულ წლებში პროექტთან დაკავშირებით ინტერესები სოკარსაც ჰქონდა. ამიტომ აზერ მამადოვს ვკითხეთ, რა სახის ინტერესები აქვს ამ პროექტთან მიმართებით დღეს აზერბაიჯანს. აუცილებლობის შემთხვევაში, განსაკუთრებით კი პიკური მოხმარების პერიოდში, შესაძლოა ვისარგებლოთ ამ გასაცავით. ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს განხილვები, როგორ განხორციელდება პროექტი, ვინ იქნება ოპერატორი, ინვესტორი. ძალიან ბევრი კითხვებია ამასთან დაკავშირებით. ჩვენ როგორც მომხმარებელს ამ პროექტის მიმართ ინტერესი გვაქვს, მაგრამ მივიღებთ თუ არა მონაწილეობას პროექტის განხორციელებაში და რა მიმართულებით ამას ბაქოში, სოკარის სათავო ოფისში გადაწყვეტთ. შეგახსენებთ, რომ გასაცავის მშენებლობას ევროპის საინვესტიციო ბანკი და გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი აფინანსებენ. პროექტის ღირებულება 250 მილიონ დოლარს აჭარბებს. რაც შეეხება საქართველო-აზერბაიჯანის დღევანდელ ბიზნეს ფორუმს, მას ენერგოკომპანიებთან ერთად ინდუსტრიული წარმოების, ლოგისტიკური, საკონსულტაციო და სხვა არაერთი მიმართულებით მომუშავე კომპანიის ხელმძღვანელობა ესწრებოდა და მათ ჩვენ აზერბაიჯანთან თანამშრომლობის პერსპექტივებზე ვესაუბრეთ.
აზერბაიჯანი მარტო დეკლარირებულად ქაღალდზე სტრატეგიული პარტნიორი ეს ერთი მხარეა, მაგრამ უნდა გვაუცხლება რომ ეს არის დიდი შესაძლებლობების ქვეყანა. ჩვენ ახლა ესეთ წინადადებას პროექტს ვაყენებთ, რომ კასპიის ევროპული კლუბი, რომელიც არის დაფუძნებული ბაქოში, ითანამშრომლოს, ჩვენ გვინდა დავაფუძნოთ შავი ზღვის საბჭო, რომელიც აი ერთგვარად აი ამ პროექტზე იმუშაებს და ჩართული იქნება თურქეთი, ჩვენი ევროპული პარტნიორები, შავი ზღვის წევრი ქვეყნები. აზერბაიჯანი ასევე არის ის ქვეყანა, რომელიც აქტიურად არის დაინტერესებული საქართველოს თიზებით. ჩვენ დაახლოებით 20-მდე კომპანია ყავს აზერბაიჯანული, შესაბამისად მათთან საქმიანი ურთიერთობების გაღრმავება მნიშვნელოვანია. ჩვენ გვექნება დღეს დამატებით კიდევ პრეზენტაცია ჰუალინგის თიზის შესახებ და შევთავაზებთ იმ უპირატესობების შესახებ ინფორმაციას, რაც გააჩნია ჰუალინგის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონას. აზერბაიჯანის ბაზარზე ჩვენ გვაქვს ქართული ლიმონადი და ქართული ლუდი, ჩვენი ასევე ვიტყოდი სტრატეგიული პარტნიორია ჩემი კომპანიისთვის, ისე როგორც ქვეყნისთვის და აზერბაიჯანთან ურთიერთობას უდიდესი პოლიტიკური და ეკონომიკური თვითონ კულტურული მნიშვნელობაც აქვს ჩვენი ქვეყნისთვის, იმდენად რამდენად რეგიონში ამ ორი მოთამაშის გარეშე ვერ განვითარდება დიდი პროექტები. როგორც დღეს გახდა ცნობილი, ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭო პარტნიორებთან ერთად ამ ბიზნეს ფორუმს მომავალ წელს ბაქოში ჩაატარებს. ბექა, მადლობა, დავიჯალაღონია.